რეჟიმის პატიმარი მასწავლებელი 4 თვიანი ტყვეობის შემდეგ 5000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლდა. ნინო დათაშვილი, რომელმაც დღეს სასამართლოზე მისვლა ჯანმრთელობის უკიდურესად მძიმე მდგომარეობის გამო ვერ შეძლო დისტანციურად ჩართვის დროს ტკივილებისგან ტიროდა. ასევე ტიროდნენ დარბაზში მყოფები, როცა მასწავლებლის უმძიმეს მდგომარეობას უყურებდნენ. უკვე რამდენიმე კვირაა ნინო დათაშვილი გადაადგილებას ვეღარ ახერხებს. მისი მდგომარეობის სიმძიმე გუში ნინოს მეუღლემ სოციალურ ქსელშიც აღწერა და ასევე ისაუბრა იმ პირობებზე, რომელშიც ნინო დათაშვილს ციხეში ამყოფებენ. გიორგი კვიჟინაძე გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ის ესწრებოდა დღევანდელ სასამართლოს ხდომას და უფრო დეტალურად აღწერს, როგორი იყო ეს მძიმე სხდომა ნინო დათაშვილის გამო, თუმცა შედეგი, როგორც ვიცით, დადგა და ცოტა ხანში ნინო უკვე დატოვებს საპატიმროს. თამარ, თითქმის 4 თვიანი პატიმრობის შემდეგ პედაგოგი ნინო დათაშვილი საპატიმრო დაწესებულებას დაატოვებს. ის რამდენიმე საათში გამოვა უკვე რუსთავის ქალთა კოლონიიდან. მოსამართლე თამარ მჭედლიშვილმა მიიღო ეს გადაწყვეტილება. მან აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა გირაოთი შეუცვალა ნინო დათაშვილს. თავად ნინო დათაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა იმდენად მძიმე და გაუარესებული იყო, რომ პედაგოგმა საკუთარ სასამართლო პროცესზე ფიზიკურად მოსვლა და დასწრება ვერ შეძლო და ის დისტანციურად ჩაერთო სასამართლოს ხდომას. საკმაოდ ემოციური და მძიმე იყო დღევანდელი სასამართლო პროცესი, რადგანაც ნინო დათაშვილი ტიროდა საკუთარ სასამართლო პროცესზე და ტირილი ისმოდა მათ შორის სასამართლოს ხდომათა დარბაზში. ნინო დათაშვილმა მცირე განცხადებით ისაუბრა და პროკურატურის შუამდგომლობას გამოეხმაურა. მან თქვა, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის და სიცოცხლის გადარჩენის ერთადერთი გზა სწორედ არის გირაოს საფუძველზე მისი გათავისუფლება, რადგანაც საპატიმრო დაწესებულებაში იმის მიუხედავად, რომ ციხის ადმინისტრაცია და ექიმები მისი ჯანმრთელობის გადარჩენას ცდილობდნენ, პირიქით ჯანმრთელობა უფრო გაუარესდა და დამძიმდა. დღეს სასამართლო პროცესზე პროკურატურას მოუწია იმის აღიარება, რომ პედაგოგი ნინო დათაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა იმდენად არის დამძიმებული და გაუარესებული, რომ მათ გირაოს შუამდგომლობითაც კი მიმართეს სასამართლოს. იქამდე სანამ სასამართლო პროცესი დაიწყებოდა, სახელმწიფო ბრალდებამ სოციალურ ქსელში გაავრცელა განცხადება, რომ ნინო დათაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე გირაოს შუამდგომლობით მიმართავდნენ სასამართლოს, რაც მოსამართლე თამარ მჭედლიშვილმა დააკმაყოფილა. ადვოკატების რეპლიკა მოხდა სასამართლოს ხდომათა დარბაზში პროკურატურის ამ შუამდგომლობას და ადვოკატებმა თქვეს, რომ ისინი მადლიერები და კმაყოფილები ვერ იქნებიან პროკურატურის და პროკურორის ამ შუამდგომლობით და გადაწყვეტილებით, რადგანაც ისინი სრულ პასუხისგებლობას პროკურატურას აკისრებენ პედაგოგ ნინო დათაშვილის ჯანმრთელობის გაუარესებასთან დაკავშირებით. წელი მწყდება. ცოტა ხანი მოითმინე, გაუძელი. თუ შეიძლება ერთი სკამი მომიტანოთ, რომ ფეხები დავალაგო, სხვანაირად ვერ ვჩერდები, ნემსი გავაკეთებინე. მე ვენდობი ჩემს ადვოკატებს, ბრწყინვალე ადვოკატები მყავს, ვენდობი მათ, იბრძვიან ჩემი უფლებების დასაცავად. ჩემი გადარჩენაა აქედან გაშვება დღეს. მადლობა. მადლობა მინდა გადავუხადო ციხის ადმინისტრაციას, ექიმებს, მკურნალ ექიმს. ყველაფერს აკეთებდნენ ჩემი მდგომარეობის გასაუმჯობესებლად, მაგრამ არაფერი გამოვიდა და ახლა 2 ოპერაცია მჭირდება. ნინო დათაშვილი რამდენიმე საათში დატოვებს რუსთავის ქალთა კოლონიას. გირაოსთან ხა უკვე შეგროვებულია 5000 ლარი. მოქალაქეებმა ძალიან სწრაფად შეაგროვეს. გადაწყვეტილების მიღებიდან დაახლოებით 10 წუთში უკვე გირაოსთან ხა შეგროვებული იყო. როგორც ოჯახის წევრები აცხადებენ, პასუხისგებლობა ეკისრება ნინო დათაშვილის ჯანმრთელობის გაუარესებასთან დაკავშირებით, როგორც ქართულ ოცნებას, ასევე ქართული ოცნების შინაგან საქმეთა სამინისტროს, პროკურატურას, რომელმაც ხელი შეუწყო შინაგან საქმეთა სამინისტროს და ქართულ ოცნებას, რომ დათაშვილი ყოფილიყო უკანონო პატიმრობაში და მის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას შექმნოდა საფრთხე. ასევე სასამართლოს პასუხისგებლობასაც აყენებენ ოჯახის წევრები, რადგანაც მიაჩნიათ, რომ პროკურატურის შუამდგომლობა თავის დროზე პატიმრობის მოთხოვნასთან დაკავშირებით სასამართლოს არ უნდა დაეკმაყოფილებინა, რადგანაც არსებობდა იმის საფუძველი, რომ დათაშვილის ჯანმრთელობის
მდგომარეობა ვერ გაუძლებდა საპატიმროს შესაბამისად სასამართლოს უნდა მიეღო მაშინ სწორი გადაწყვეტილება ასევე ოჯახის წევრების თქმით ნინო დათაშვილმა მიიღო ისეთი მძიმე მდგომარეობა და დაზიანება რომელიც არის გამოუსწორებელი მას ახლა ორი უმძიმესი ოპერაცია სჭირდება ოჯახის წევრების თქმით და ეს არ არის მათი მოსაზრება ეს არის ვივამედის ექიმების გადაწყვეტილება და ვივამედის ექიმების მიღებული დასკვნები ნინო დათაშვილს თუ ქონდა ხერხემლის პრობლემა ოჯახის წევრების თქმით ახლა მას კიდევ ერთი პრობლემა დაემატა ეს არის კისრის პრობლემა და ექიმების თქმით ახლა მნიშვნელოვანია რომ პირველ რიგში ჩატარდეს სწორედ კისერზე ქირურგიული ჩარევა ეს გადაწყვეტილება თავიდანვე იყო მისაღები რომ არ უნდა დაეყავებინათ საერთოდ და აქეთ პირიქით გამოძიება დაწყებულიყო სასწრაფოდ ნინოზე ძალადობის მუხლით რაც არ გაკეთდა და მე ბოლო ძლივს ნენელა დაიწყეს საქმე და არ ვიცი რეალურად რა მდგომარეობაა ნინო ძალიან ცუდად არის და ეს არის პირველ რიგში პასუხისმგებლობა პოლიციის რომელიც თავის დროზე არ მევიდა ნინოსთან რომ გაეკვია რომ მასზე იყო ძალადობა მოხდენილი მანდატურების მიერ მეორე პროკურატურა რასაკურველია იმიტომ რომ მან იმის მაგივრად რომ რეალურად გაერკვია სიტუაცია თავადაც ამ გადაწყვეტილებებით და მოთხოვნებით იძალა ნინოზე რა თქმა უნდა არის პასუხისმგებლობა ქართული ოცნების რომ ნინოს ჯანმრთელობის მდგომარეობა ასეთ უკიდურეს ნიშნულამდე მივიდა და ახალი პრობლემები დაემატა კისრის პრობლემა საერთოდ არ ქონდა როცა შევიდა საპატიმროში და ეხლა ნომერ პირველ ოპერაციად თვითონ ვივამედის ექიმმა დაწერა რომ არის კისრის ოპერაცია ისი ასეთი გაუარესებული ჯანმრთელობა არის ქართული ოცნების კისერზე იმიტომ რომ ამდენი თვე ადამიანი ყავდათ უკანონო პატიმრობაში თავდამსხმელები გარეთ არიან და ნინო რომელიც ამ თავდამსხმელებისგან თავს იცავდა ის ამდენი თვე ციხეში იჯდა გადაწყვეტილება მოსწონ თუმცა მადლიერებას არ გამოხატავენ არც პროკურატურის და არც სასამართლოს მიმართ ნინო დათაშვილის ინტერესების დამცველები რადგანაც ამბობენ რომ ნინო დათაშვილის დაკავების პირველივე დღიდან საუბრობდნენ ისინი რომ პედაგოგი ქალის ჯანმრთელობის მდგომარეობა არ იძლეოდა იმის შესაძლებლობას და საფუძველს რომ დათაშვილს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეფარდებოდა რადგანაც მისი ჯანმრთელობა ადვოკატების თქმით ვერ გაუძლებდა პატიმროს და პატიმრობას შესაბამისად პასუხისმგებლობაზე როდესაც საუბრობენ ადვოკატები მიუთითებენ იმაზე რომ დათაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის დამძიმებაზე პასუხისმგებლობა ეკისრება როგორც სასამართლოს ასევე პროკურატურას ადვოკატების თქმით ისინი თვეების განმავლობაში სასამართლოს და პროკურატურას აწვდიდნენ ისეთ სამედიცინო დოკუმენტაციას რომელიც გულისხმობდა და მიანიშნებდა იმაზე რომ ნინო დათაშვილს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა უნდა შეცვლო და უფრო მსუბუქი აღკვეთი ღონისძიებით მათ შორის როგორიც არის გირაო რადგანაც საპატიმრო დაწესებულებაში ვერ მოხდებოდა მისი მკურნალობა და რეაბილიტაცია შესაბამისად გადაწყვეტილება რომელიც სასამართლომ თავის დროზე მიიღო და რომელსაც კარნახობდა პროკურატურა მათი თქმით არის უკანონო და იყო უკანონო დღეს კი ნინო დათაშვილი ადვოკატების თქმით საპატიმრო დაწესებულებას დატოვებს ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობით გაუარესებული მდგომარეობით რაც გამოუსწორებელ შედეგებამდე მივიდა. დაკავების დღიდან პროკურატურისთვის ცნობილი იყო, რომ გაუარესდებოდა ნინოს ჯანმრთელობის მდგომარეობა და მიუხედავად იმისა, რომ ციხე ცდილობდა, რომ გარკვეული სამედიცინო სერვისები მიეწვია მისთვის, ეს არ იყო ეფექტური და შედეგიანი, იმიტომ რომ მკურნალობის პირობებში და უკანასკნელი 2 თვის განმავლობაში მკურნალობის პერიოდში ძალიან დამძიმდა ნინოს მდგომარეობა და მას ფაქტიურად გადაადგილება აღარ შეუძლია და სხვა გამოსავალი სახელმწიფოს აღარ ქონდა დარჩენილი. ეს იყო პროკურატურის შუამდგომლობა, ჩემი შეფასებით დაგვიანებული. იმიტომ რომ ნინოს მიადგა გამოუსწორებელი ზიანი და ამის პასუხისმგებლობა აქვს სწორედ პროკურატურას. კადრებში ჩვენ უყურებთ კისრის არეში როგორ წაავლებს ხელს მანდატური და პირდაპირ ექიმის შეფასება გვაქვს სწორედ ამან განაპირობა კისრის მალების ისეთი დაზიანება რომ ოპერაციული ჩარევა სასწრაფოდ არის საჭირო, თუმცა ციხის პირობებში შეუძლებელია ამ მძიმე დიაგნოზის იმდაგვარად მართვა რომ ოპერაციამდე არ მივსულიყავით.
თუ აქამდე პროკურატურა პატიმრობას მოითხოვდა პედაგოგი ქალისთვის იმისათვის, რომ საგამოძიებო უწყება თითქოს და ხედავდა ახალი დანაშაულის ჩადენის რისკებს, მიმალვის რისკებს, ასევე მოწმეებზე ზემოქმედების რისკებს, თურმე 5000 ლარი და 5000 ლარიანი გირაო საკმარისი აღმოჩნდა ამ რისკების დასაზღვევად. ნინო დაათაშვილი ცოტა ხანში დატოვებს უკვე რუსთავის ქალთა კოლონიას, მის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამძიმებული, გაუარესებული და დღეს პროკურატურას და მათ შორის სასამართლოს მოუწია ამის აღიარება.